ბევრი კოლონას გამოვყევით და რო ჩამოვედით და ვიდეო კამერები რო დაინახეს, ანუ დაგვეხსნენ თავს, ანუ ესენი იყვნენ აზერბაიჯანელები, ყველა ნაციონალური მოძრაობის წევრები. დაახლოებით ძალიან ბევრი მანქანა იყო და დაახლოებით 50-მდე კაცი იყო და ჩემ ოპერატორს, ანუ აი უმოწყალოდ გაუსწორდნენ 1-7-10 კაცი თავს დაესხა. კამერა სულ დალეწილია, აი არ ვიცი და ვცდილობდი რომ წაგვერთა კამერა, მაგრამ კამერაც წაიღეს. მე მძღოლს მივარდნენ, ჩვენ ძღოლიც ნაცემი არის და ძღოლმა მოახერხა რომ როგორმე მანქანა გაექცია და მე ჩვენ სწრაფად ჩავსვით და გავარდით, იმიტომ რომ შეიძლება და მეც ვეცემე და რა ვიცი ყველა უნდა დროშები, ნაციონალური მოძრაობის მაიკები და ყველაფერი ეტყობა როგორც ვიცი მიშა ჩამოწრო გარდაბანში და იმის დასახვედრად იყვნენ შეკრებილები აგერ კოლონები იყო ძალიან ბევრი და დრო გადმოვედით დაინტერესებისთვის, ანუ განსაკუთრებით არ მივიდი, უბრალოდ მიკროფონი რომ მიუშურა, ეგრევე გადმოვიდა აგრესია. დავინახეთ რომ კოლონა იყო იმის ნაციონალური მოძრაობის და გავჩერდით და უბრალოდ გადმოვედით და ვეკითხებოდით რომ სად მიდნახთ, ნამდვილად არ ვიცოდით სად მიდიოდნენ, შემთხვევით შევხვდნენ სხვა საქმეზე მივდიოდით ესე ვთქვა და გადმოვედით და ეს გარდაბანი გადავიღე, აი ეგ რო არის რაღაც აბრა ესეთი დიდი და რატო იღებო და კაი აღარ ვიღებ, მე პროსტა მაინტერესებდა სად მიდიოდით ხო და ეს თქმა იყო და იცი რა მიქნეს. ერთი 15 კაცი მირტყავდა და კამერა დამიმტრიეს. წაიღეს, კაროჩე მე ხო მაგრამ ცემეს, ძღოლიც ემეს, შეუვარდნენ ერთი იქიდან მხრიდან მეორე აქედან რო არ გადასულიყო, ან გაქცეულიყო და ისიც მაგრაც ემეს რა კაროჩე. შატბილზე გვაქვს ის სამართლის კოდექსის 154 მუხლის მეორე ნაწილით გათვალისწინებული ქმედება, ანუ ჟურნალისტური საქმიანობის ხელის შეშლა ჩადენილი ძალადობით. ჩვენ მიმართავთ სამართლები ყველა გზას, მაგრამ მინდა გითხრათ რომ ამ ნაციონალური ხელისუფლების მხრიდან რომ ამ რეალური გამოძიება ჩატარდეს, მაგის იმედი შარა გვაქვს იქიდან გამომდინარე რომ არაერთი ფაქტი იყო პირადად საინფორმაციო სააგენტო ინფოცხლის ჟურნალისტებზე განხორციელებული ძალადობისა, მაგრამ დღემდე არც ერთი ფაქტი გამოძიებული არ არის. ინფოცხრა დაგვყობოდა ჩვენ, იღებდა ჩვენ კონკრეტულ ღონისძიებებს, სადაც ჩავედით ერთ-ერთ სოფელში მოხდა, სადაც იყო ხელის შეშლა, იქ ჩვენზე იყო ფიზიკური შეურაცხყოფა, თავდასხმის მომენტებიც იყო, ამ სადაც ჩავდიოდა და ხედავდა ნოცნების მაისურებს, მოდიოდა და პირდაპირ ჩვენზე გადმოდიოდნენ. იქ ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები? როგორც ჩვენ ცნობილია, იყვნენ სამოქალაქო ფორმაში გადასმული არანაირი აქტივისტების მას არ ჰქონდათ, მაგრამ როგორც გავარკვეთ, მე ნაციონალური შტაბიდან გამოუშვეს, რადგანაც გაიგეს, რომ ჩვენ ჩავდიოდით, უბრალოდ გაგვეცნო ხალხზე ჩვენი პროგრამა და ჩაგვეტარებინა უბრალოდ კულტურული ღონისძიებები. ისინი ხელს გვიშლიდან გვეუბნებოდნენ, ეს სოფელი ჩვენია, ხელის კვრებით და წადი დროზე აქედან. ამ კამერაში კონკრეტულად იქ არის ფაქტები, სადაც რომელი კამერაც წაიღო ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებმა, არის ფაქტები, სადაც ჩვენზე მოდის ზეწოლა, სიტყვიერი შეურაცხყოფები და ხელის დარტყმებიც. კონკრეტულად მე რო ჩამოვედი გარდაბანში, ინფოცხრა იღებდა ნაციონალურ მარშს, როგორ მოძრაობდნენ, მათ რო დაინახეს და გაიგეს თავიანთი მირეკმო იქ წავიდა ზარების ჩვენი მარშრუტის გაკონტროლება და დაგვყობოდნენ გზაში სხვადასხვა მანქანები. ამ შემთხვევაში ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს კამერა ამიტომ წაიღეს, რომ იქ ის ფაქტებია და ის პიროვნებები დაფიქსირებული, ვინც ხელს გვირთხამს და მათ არ უნდათ ეს გახმაურებულიყო.